15 დეკემბრიდან 9 იანვრის ჩათვლით პირადობის მოწმობები უფასოდ გაიცემა. საქართველოს მოქალაქის პასპორტი კი 100 ლარის ნაცვლად 50 ლარი ეღირება. ახალი პასპორტების მოწმობის უფასოდ მიღება შეიძლება პირებს 18 წლის ასაკიდან და მათ ვისაც 2017 წლის 2 ნოემბრამდე უსრულდებათ 18 წელი. აქცია ეხება ბიომეტრიულ პასპორტსაც და მისი შეცვლა ან პირველად აღება 50%-იანი ფასდაკლებით იქნება შესაძლებელი. შესაძლებელი ამის შესახებ იუსტიციის სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი. იუსტიციის სამინისტრო ბოლო წლებია ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი წარმატებით დასრულდეს ჩვენი ქვეყნისთვის და როგორც ვიცით, ამ თემაზე ძალიან მალე უნდა ველოდოთ ბრიუსელიდან დადებით გადაწყვეტილებას. ამ ორი მიმართულებით და მიზნების მისაღწევად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საახალწლოდ გამოაცხადოთ ჩვენი მოქალაქეებისათვის აქცია, რომლებისთვისაც პირადობის მოწმობა იქნება 15 დეკემბრიდან 9 იანვრამდე უფასო, ხოლო ბიომეტრიული პასპორტი კი შესაძლებელი იქნება ავიღოთ 100 ლარის ნაცვლად 50 ლარად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველამ კარგად გავიაზროთ, რას ნიშნავს ვიზა ლიბერალიზაცია. ვიზა ლიბერალიზაცია ევროკავშირის ქვეყნებთან ნიშნავს, რომ ჩვენ ტურიზმის განვითარების მიზნებისთვის შეგვეძლება გამოვიყენოთ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის, რომელშიც წვლილი ასევე ჩვენს უწყებასთანაც მიუძღვის სხვა სამინისტროებთან ერთად, მაგრამ ასევე აუცილებელია, რომ უვიზო რეჟიმი ევროკავშირის ქვეყნებთან გამოვიყენოთ იმისთვის, რომ საკუთარი თავი და საკუთარი ქვეყანა ღირსეულად წარმოვაჩინოთ.